მოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის საკითხებში ევროკავშირის საბჭოს სამუშაო ჯგუფის წარმომადგენლებს შეხვდა სახელმწიფო მინისტრი შერიგებისა და თანასწორობის საკითხებში განიხილეს საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში არსებული ჰუმანიტარული და უფლებრივი მდგომარეობა. თეა ახლედიანმა ჯგუფის წევრებს მადლობა გადაუხადა ევროკავშირის მიერ საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერისთვის და აღნიშნა ევროკავშირის განსაკუთრებული როლი კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების, მათ შორის ხელოვნურად გაყოფილ საზოგადოებებს შორის ერთობებისა და ნდობის აღდგენის პროცესში. დევანდელი შეხვედრის უდიდესი ნაწილი ბუნებრივია დაეთმო საქართველოში კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების თემატიკას, აქცენტით ჩართულობის და შერიგების პოლიტიკის განხორციელების დინამიკაზე და სამომავლო ხედვებზე. კომიტეტის წევრებს ჩვენ დეტალურად გავაცანით საქართველოს, აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონებში ადგილზე არსებული ვითარება, მთავრობის სამშვიდობო ინიციატივები და ჩვენი პოლიტიკის სტრატეგიული გადახედვის პროცესი. ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენლებმა ცალსახად აღნიშნეს ევროკავშირის ისტორიული გადაწყვეტილების საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის მინიჭების მნიშვნელობა და მტკიცედ დაადასტურეს კიდევ ერთხელ ურყევი მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ.